მაშასე მეგობრებო, ეთერში გადაცემა დამზადებულია საქართველოში, გადაცემა ეთმობა მუსიკალურ პროდუქციას, რომელიც მზადდება საქართველოში და თავისთავად არ შეგვეძლო დღეს, არ მოგვეწვია ძალიან საინტერესო ადამიანები, ბევრისთვის საყვარელი მომღერლები, პიროვნებები და მე ვიტყოდი უკვე ვეტერანებს ვერ დავარქვე, მაგრამ გამოცდილი მუსიკოსები, მოდი ასე ვიტყვი, უფრო რომ არ ვაწყენინო ბიჭებსაც და არ დავაბერო ისინი, თუმცა რაღა დრო სიბერია, ძალიან ახალგაზრდები, სიცოცხლით ახსავსენი, მოკლედ ქუჩის ბიჭები, ჩვენი სტუმრები დღეს, მოგესალმებით ბიჭებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან. და გელა გნოლიძე, იგივე ჩვენი გნოლიკა, რომელიც გვანები ურევს ხოლმე თანამედროვე სიმღერების მრავალფეროვნებით, ჩვენს ეთერს არაკლია ის წელი, რაღაც გელა განსაკუთრებით გამოცოცხლდა და მოგესალმები გელა. მოგესალმებით. გელა პირველად არის ჩვენ ჩემ თან გადაცემაში სტუმრად და კეთილი იყო შენ. გნოლაგელიძე. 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 გნოლაგელიძე პირველად არის ბეგი. მიწიე მიკროფონი თუ პირველად ხარ, მით უმეტეს. როგორ ახარ? არა მიშობს, კარგი. მადლობა ღმერთს, ხშირად ხედავ ტელევიზორში და მიხარია რომ კარგად ხარ. კარგია. კარგია. კარგი, მოდი დავიწყოთ იქიდან. ჯერ მოდი ქუჩის ბიჭებზე ვისაუბროთ. კოლექტივზე, რომელიც ესე ვთქვათ, ისე შეიკრა ერთად, ისევ ამ სტუდიაში ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამ თემაზე წინა სტუმრობის დროს და იყო იგივე გასულები და უშა დაბრუნება და ასე შემდეგ. ბევრი კარგი სიმღერა გაკეთდა თქვენი ხელახალი გამოცოცხლების თუ ამღერების, მოდი ასე დავარქვათ, შემდეგ. ბიჭო, როგორ მიდის თქვენი მუსიკალური კარიერა ამ შემთხვევაში და ელო, ანუ ისე განვითარდა, როგორც გეგმავდით თუ უფრო სხვა ტემპებით? მოგესალმებით, ყველას დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისთვის. ერთგული მსმენელების მიმართ ჰელო, ძალიან დიდი. ზურაც მოვიდა, მოგესალმები ზურიკო. ესე იგი, საქმე რა ისია, როგორც ველოდით, ანუ დაბრუნების შემდგომ როგორც ველოდით ისეთ აქტიურობას, რა თქმა უნდა ის ცოტას მოიკოჭლებს, მაგრამ ჩვენ არც ყურებს და არც ხელებს არ ყრით. ხო, ყურები არ დაყარო. ხო, ისევ-ისე შემართებით ვართ და ისევ-ისეთი ენთუზიაზმით და დიდი ხალისით ვაკეთებთ ჩვენს პატარა ესეთ გამახალისებელ საქმეს, საქმიანობას და რა ვიცი, ნახოთ, იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ უფრო მეტი აქტიურობა იქნება, უფრო მეტად გამოცოცხლდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი თითოეული საქართველოში მოღვაწე მომღერლისათვის, ამა თუ იმ შემსრულებლისათვის, იმიტომ რომ ეს, რასაც ეს ადამიანები ქმნიან, ამას ჭირდება დაფასება. ბიჭებო, სწორად მახსოვს, წინა სტუმრობის დროს საუბარი იყო თქვენს კონცერტზე ბათუმში. კი ბატონო. ხო, როგორ ჩაიარა ამ კონცერტმა, მაინტერესებს თქვენი შეფასება. გეტყვით ამ ყველაფერს, ესე იგი, ჩვენ გქონდა აგვისტოში ბათუმში გავაკეთეთ, ესე რომ ვთქვათ, დიდი კონცერტი, სოლო ქუჩის ბიჭების სოლო კონცერტი ცოცხალ ბენდთან ერთად პიაცაზე. და ვიტყოდი, რომ საკმაოდ კარგი კონცერტი გამოგვივიდა, იმ თვალსაზრისით, რომ დასწრებაც კარგი იყო, ზაფხული და საინტერესო დღეები და რა ვიცი, ჩვენი მხრიდან კიდევ იმით იყო საინტერესო, რომ ბენდი ყავდა და ამ წლების მანძილზე თუ არ ჩავთვლით ფილარმონიის შემდეგ ბენდთან ერთად ჩვენ არ ქონია გრანდიოზული ესეთი კონცერტი. ანუ თქვენს არანჟირებას იქვე ცოცხლად ბენდი აფორმებს და ცოცხლად შესრულება. Ну, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. როგორი გამოვიდა? მუსიკოსისთვის 2-3 თვე ჩვენ რეპეტიციები ქონდა. და განევიურებულების ვიყავით ის პერიოდი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია საერთოდ, როცა შენ ნამდვილ მუსიკას ეზიარები და უკან აკომპანიმენტი ყავს. რაც სამწუხაროდ დღეს იშვიათობა ამ ეს ხარჯებს, დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. და რა ვიცი, ეხა სამომავლოდ რაც შეეხება, თუ გავაკეთებთ რაღაცა ისეთ გრანდიოზუს, ალბათ რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ბენდთან ერთად. ეს რაც შეეხება დიდ საკონცერტო დარბაზში იქნება, სპორტის სასახლეში იქნება, რომელიც ადრე ხშირად იყო ხოლმე. ანუ ბენდთან მუშაობამ გაამართლა ეს. კი, ძალიან და აუცილებლად ვიმუშავებთ მომავალშიც. ზურას მინდა ვკითხო, ადრე ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია ზურა ხაჩიძე და შემოგვიერთა მეგობრებო. მოგესალმები ჩვენელებს. მოგესალმები ბეგის და მიხარია რომ თქვენთან ვიყავ. კეთილი იყო შენი ხმა. ჩვენს ეთერში ზურა იყო, მე მახსოვს ჩვენ გვისაუბრია, გახსენდათ რომ აი ქუჩის ბიჭებს რატომღაც იყო მიზეზები რომ არ ეძახდნენ კონცერტებზე. ახლა როგორ ხდება?
გამოდი ხარ სადმე თბილისობა მოდის იყო ახალი წელი დაუშვათ მოდის ახალი აი სა ესე გლობალურ კონცერტებში თუ იღებთ მონაწილეობას ფაქტიურად ყველა თითოეული ცვლილების ანუ მოგხსენებათ რომ მოხდა ბოლო წლებში ცვლილება ხელისუფლების და პირდაპირ გეტყვით იმ წლიდან დაიწყო ანუ დაძახება ჩვენი მოიხსნა ეს ტაბუ ხო ეს რაღაცა დადებული ისა რა ქვია პოლიტიკაში რო არ გადავიდე და პირდაპირ გითხრათ ჩვენ ისეთ გომარეობაში ვიყავით მაშინ რომ პრინციპში არ გვეძლეოდა იმის საშუალება ჩვენი მუსიკა წარმოგვეჩინა გამოსულიყავით ამა თუ იმ კონცერტზე ფაქტიურად 7-8 წელი საახალწო კონცერტები რაღაცა თბილისობები ისე ტარდებოდა რომ ჯგუფს საერთოდ არ გვეძახდნენ და პრინციპში ჩვენთვისაც ჯგუფიც ესე ვიყავით თქო გურამი ამერიკაში იყო მაგრამ ეს პრობლემა ეხა აღმოფხვრილია და პრინციპში ყველგან გვიწოვენ ყველგან არის ესე თქო დაძახება მაგრამ სამწუხაროდ ზოგადად ნაკლებად ტარდება კონცერტები. ისე ხშირად აღარ ტარდება რაღაცა პრიორიტეტი ხელისუფლების დღევანდელი ხელისუფლების არ არის ეს კონცერტები და გასართობი რაღაცა, მაგრამ თუ სადმე ტარდება, ანუ რაიონია ეს თუ თბილისია, ყოველთვის გვიზახიან და განსაკუთრებულად იმატა კიდე აი რასაც ქვია კერძო კორპორატიული კონცერტებმა, იმიტომ რომ ბუნებრივია გამოცოცხლი. რაღაც კულტურა ყალიბდება, მე მგონი საქართველოს. ხო, გამოცოცხლი ბუნებრივია, ჩვენც ახლა ეთერში არა გვაქვს შეზღუდვა, თქვა არც კონცერტებზე და ბუნებრივია ამაც ამანაც იმატა, მაგრამ ნუ არც ისეთი მდგომარეობა არ არის, რომ თქვა რომ ახლა აი ძალიან ისეთი მაყოფილებია. მე რა ეგ არც არის მე ჩემი აზრით გასაბრაზებელი, იმიტომ რომ უამრავი სხვა გაცილებით მნიშვნელოვანი პრობლემა არსებობს დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობაში. ამიტომ ბუნებრივია. მე იმედი მაქვს ვიმედოვნებთ ყველანი აბსოლუტურად ჩვენც რომ ეს ნელ-ნელა ყველაფერი მოგვარდება, დაწყნარდება, ჩადგება თავის კალაპოტში და ჩვენ მანამდე კიდე ესე დიდი გულშემატკივრობით და დიდი თანადგომით კი უდგევართ გვერდით აი ამ პრობლემას, ანა მოგვარდება.